საქართველოს თავისუფალი სტილით 23 წლამდე მოჭიდავეთა წარმატება უნგრეთში სომბათეიში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე ჩვენმა ფალავნებმა ჯამში 3 ოქროს და 3 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ტურნირის დასკვნით დღეს ჩემპიონობა მძიმე წონით კატეგორიაში გენო პეტრიაშვილმა მოიპოვა, რომელმაც ტიტული დაიცვა. გენომ ფინალში 2 წუთნახევარში სუფთა გამარჯვებას მიაღწია ბელორუსი ვიტალი პიასნიაკის წინააღმდეგ. გუშინვე ბრინჯაოს მედლებს დაეუფლნენ შოთა ფარტენაძე და მირზას ხულუხია. შეგახსენოთ, რომ წინა დღეს ევროპირველობის გამარჯვებულები ავთანდილ კენჭაძე და გივი მაჭარაშვილი გახდნენ, ხოლო მესამე საპრიზო ადგილი ივერი ჯულაყიძემ დაიკავა. ქართველი მოჭიდავეები სამშობლოში დღეს ღამე დაბრუნდებიან. პირველ და ორ აპრილს ასპარეზობაში უკვე ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეები ჩაერთვებიან.